მაშინ როდესაც ქართული ოცნება ხელს აწერს რუსულ კანონს, ღალატობს კონსტიტუციას და ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ისტორიაში პირველად შეერთებული შტატები გადაწყვეტილების მიმხრივ პირებს სანქციებს უწესებს. ევროკავშირის პირდაპირი მოთხოვნა კი კანონის გაწვევა. რა ელოდება ამ პროცესების ფონზე საქართველოს ეკონომიკას? რა საფრთხეები არის ქვეყანას და რამდენად დიდ ფინანსურ ზარალზეა საუბარი? ეკონომიკური კოლაფსი დღის წესრიგში სწორედ საერთაშორისო დონორების განცხადებების შემდეგ დადგა, რომელიც რუსული კანონის მიღებას უკავშირდება. აგენტების კანონმა შესაძლოა საქართველოს ეკონომიკასა და ინვესტორების ნდობას მიაყენოს ზიანი. კანონპროექტის დაბრუნება გაგვიკვირდა და ჩვენ შეშფოთებულები ვართ ამ დინამიკით, რაც ხდება. ამ კანონპროექტის ირგვლივ არსებულმა ახალმა ტენდენციამ და დაძაბულობამ შესაძლოა კერძო სექტორსა და ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელების სურვილზე ეკონომიკური ზეგავლენა მოახდინოს. ამიტომ ჩვენ პარტნიორებთან კონტაქტზე ვართ. ჩვენ ვაფასებთ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტ ოდილ რენო ბასოს მიერ გაკეთებულ განცხადებებს, რომელიც გამოხატავს შეშფოთებას საქართველოში შექმნილი ვითარების გამო. თუმცა თუ მოვლენები კვლავაც ასე გაგრძელდა, ჩვენ ველით, რომ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის სხვა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად, როგორებიცაა აზიის განვითარების ბანკი და მსოფლიო ბანკის ჯგუფი, ისევე როგორც ორმხრივი სააგენტოები, გააძლიერებენ ზეწოლას და შეაჩერებენ საჯარო სექტორის ნებისმიერ ფინანსებას, რომელიც სარგებელს მოუტანს მთავრობას, ისევე როგორც ნებისმიერი კერძო კომპანიების დაფინანსებას, რომლებიც დაკავშირებული არიან მართლ პარტია ქართულოცნებასთან. ეს ის მსხვილი საერთაშორისო ორგანიზაციებია, რომელთა ფინანსური მხარდაჭერით საქართველოში ისეთი მასშტაბური პროექტები ხორციელდება, რომლებიც ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია. ეს იქნება ინფრასტრუქტურული სოფლის მეურნეობისა თუ გარემოს დაცვის მიმართულებით. დღეს კი ისინი მკაფიოდ გამოხატავენ საკუთარ პოზიციას და აშკარაა, რომ დაფინანსების გაგრძელების საკითხი რუსული კანონის მიღებაზეა პირდაპირ მიბმული. ავტომატურად ჩდება იმის საფრთხე და ეს საფრთხე რეალურია, რომ დასავლეთისგან შემოსული ფული, რომელიც გრანტების სახით მოდიოდა კარგი მართლობის მშენებლობისთვის, ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, სკოლების მშენებლობისთვის, ცხადია, ის თანხები აქ საქართველოში ვეღარ წამოვა. ანუ ყველა ის პროექტი, რაც ხორციელდებოდა, დგება საფრთხის ქვეშ. და ახლა ამ შემთხვევაში დასავლეთს აღარ აქვს არანაირი არგუმენტი, რისთვის უნდა დააფინანსოს საქართველო გრანტები, რისთვის უნდა გადმოურიცხოს, თუ საქართველო მტრად მოიხსენიებს მათ ქვეყნებს. ანუ ისინი საკუთარ ამომრჩევლებს, ანგარიშვალდებულები არიან, აუხსნან, რატომ უნდა გაგრძელდეს. ამის არგუმენტი დასავლეთს აღარ ექნება, იმ ქცევის მე, რაც ქართული ოცნება ახორციელებს და განახორციელებს მომავალში. მაგალითებით მარტივად შეგვიძლია აღვიქვათ, თუ რას კარგავს ქვეყანა. 2024-27 წლებში დასავლური ქვეყნების დაფინანსებით 50 პროექტის განხორციელება იგეგმება, რომელთა საერთო ბიუჯეტიც დაახლოებით 15 მილიარდი ლარია. მათ შორისაა თბილისის მეტროს მოდერნიზაციის პროექტი, რომლისთვისაც 196 მილიონი ლარი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა გამოყო. პროექტი თბილისის მეტროს 23 სადგურიდან 12 სადგურის რეაბილიტაციას გულისხმობს. დედაქალაქს 2029 წელს განახლებული მეტრო სადგურები უნდა ჰქონდეს. უკვე წლებია, რაც თბილისის მეტროს არც მგზავრთან აკადი და არც პრობლემები აკლია. ჭერი ჩამონგრეულია, სადგურების ნაწილში წყალი ჩამოდის. ცალკე პრობლემაა, როგორია სარეაბილიტაციო სტრატეგია და რატომ მიმდინარეობს სამუშაოების შეფერხებით. თუმცა ახლა საკითხი უფრო სერიოზულად დგას. ვეტოს დაძლევის და რუსული კანონის მიღების შემთხვევაში პროექტი შეიძლება აღარ დაფინანსდეს. სამწუხაროდ დღეს ჩვენ აღმოჩნდით ამ რეალობის წინაშე და მე ვერც წარმოვიდგენდი, თუ როდესმე შეიძლება ამაზე საქართველოში ყოფილიყო საუბარი, რომ შესაძლოა დასავლური ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების დონორი ბანკების მიერ ფინანსური მხარდაჭერის პროგრამები შეჩერდეს და ეს ყველაფერი პირდაპირ აისახება ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, აისახება მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე და აისახება უკვე თითოეული ადამიანის მდგომარეობაზე, რა თქმა უნდა.
საფრთხის ქვეშაა თბილისის სენაკი ლესელიძის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობაც, რომელსაც ფინანსური მხარდაჭერა ევროპის საინვესტიციო ბანკმა, აზიის განვითარების ბანკმა, მსოფლიო ბანკმა და ევროკავშირმა გამოუცხადეს. მათი დახმარებით საქართველომ 685 მილიონი ლარი შეღავათიანი სესხი უნდა მიიღოს. ეს თანხა მხოლოდ მიმდინარე მშენებლობების დაფინანსებას ეხება. აღნიშნული პროექტი მოიცავს ჩამოთვლილ მონაკვეთებს. ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს შორისაა თბილისი ბაკურციხე ლაგოდეხის საავტომობილო გზის მშენებლობა, ცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზისა და გვირაბის და თბილისი წითელი ხიდის საავტომობილო გზის მშენებლობა. მე შემიძლია რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი ჩამოვთვალო, რომელიც ჩვენი ვარაუდით და ჩვენი კვლევის საფუძველზე შეჩერდება. პირობითად ელექტროენერგეტიკული ქსელის გაუმჯობესების პროექტი, რომელიც დაწყებულია და დაახლოებით 270 მილიონი ევროს ინვესტიცია გათვალისწინებული და რა თქმა უნდა დამოხრუჭდება ანდაც USAID-ის მიერ ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა. სოფლის მეურნეობა მნიშვნელოვანი თემა, ეს არის საირიგაციო და სადრენაჟო ინფრასტრუქტურის განვითარების პროექტი, გარემოს დაცვის მიმართულებით ტყის ინვენტარიზაციის პროექტი. თუ საქართველოში რაიმე მსხვილი პროექტი იგეგმება, ეს იქნება ავტობანების, წყალმომარაგებისა თუ მაღალმთიან რეგიონებში სასწრაფო დახმარების შენობების აშენება, გზების, სკოლებისა და საბავშვო ბაღების მშენებლობა, რეაბილიტაცია, თითქმის ყველა საერთაშორისო დონორების სესხით, ან გრანტის დაფინანსებითაა განხორციელებული, ან უნდა განხორციელდეს. მათ კი ქართული ოცნება მტრებად მოიხსენიებს, ზურგს აქცევს და საქართველოს რუსულ რელსებზე დაყენებით დასავლეთის მხარდაჭერის გარეშე ტოვებს. რა თქმა უნდა, ის შექმნის ეკონომიკურ კრიზის ქვეყანაში, ეს გამოიწვევს არასტაბილურ გარემოს, ისედაც მძიმე ვითარებაში მყოფი ეკონომიკა და საინვესტიციო კლიმატი ისე უფრო გაუარესდება და ჩვენ აღმოჩნდებით იმ რკინის ფარდის მიღმა, სადაც არათუ ინვესტიცია, არათუ ტურიზმი ვითარდება, არამედ შეუძლებელია რაიმე სახის ჯანსაღი ეკონომიკური საქმიანობის განხორციელება. კარგავთ ნამდვილ მეგობარს, ვინც ქართულ ხალხს ეხმარება და საქართველოს თავის იდენტობას უნარჩუნებს იმ მრავალფეროვნებას და ვიღებთ მეგობარს, რომელიც 200 წლის მანძილზე საქართველოს იდენტობას აკარკვინებს და ის ქვეყანა გაქებს, რომელმაც შენ წაგართო ყველაფერი მთელი 200 წლის მანძილზე და ახლაც გართმევს. ანუ ეს არის მოცემულობა, რაშიც დღეს ჩვენ ვართ. საქართველოს სახელმწიფოს მშენებლობა, ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა და ეკონომიკის ფეხზე დაყენება წარმოუდგენელია საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების დახმარების გარეშე. ევროპელი და ამერიკელი მეგობრების წვლილსა და თანადგომაზე საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე ისაუბრა. ჩვენ 33 წლის წინ შევუდექით ამ გზას და ამ გზაზე ჩვენი ევროპელი და ამერიკელი მეგობრები ყოველთვის ჩვენს გვერდით იდგნენ და მხარს უჭერდნენ ჩვენი სახელმწიფოს მშენებლობასა და განვითარებას. მხარს გვიჭერდნენ მორალურად, პოლიტიკურად, ფინანსურად და ინსტიტუციურად. ვინ მოთვლის და რა დათვლის, რა დაგვიშავა მტერმა და რა გვიკეთა მეგობარმა. ცხადზე ცხადია, რომ რუსული კანონი დასავლეთში გააქრობს ძლივს გაჩენილ ინტერესს საქართველოს მიმართ. დავკარგავთ წყლობით ნაშენებ ნდობასა და აღიარებას. სტაბილური და უსაფრთხო ბიზნეს გარემოს ნაცვლად მივიღებთ ოლიგარქიულ მართველობას, რომელიც მხოლოდ ოფშორებში დამალული კრიმინალური კაპიტალისთვის იქნება ხელსაყრელი. კანონის მიღებისთანავე საქართველო ავტომატურად დაკარგავს საინვესტიციო მიმზიდველი ქვეყნის სტატუსს, რომლის შედეგადაც შეუძლებელია დასავლური ინვესტიციების მოზიდვა. მათ გარეშე წარმოუდგენელია პროგრესი, სიღარიბის დაძლევა, უმუშევრობის შემცირება და საქართველოს თითოეული მოქალაქის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება.